ამოსავში პირბადების მარაგი ამოწურული ატივიოთ ხმა საფთია ქოქსელების რამდენიმე ფილიალი შეამოწმა იმ ფილიალებში რომლებშიც გარკვეული მარაგი დაფიქსირდა პროდუქცია შეზღუდული რაოდენობით ეყიდება ქვეყანაში ეპიდმზატყოფნის რეჟიმია გამოცხადებული მსოფლიოში კორონავირუსის შემთხვევების მატებასთან ერთად საზოგადოებაში შიშის ფაქტორი მატულობს რა უნდა ვიცოდეთ პრევენციულ ღონისძიებებთან დაკავშირებით როგორია ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციის რეკომენდაციები და გვიცავს თუ არა პირბადე ვირუსისგან ნანუკა მაღლაკელიძე მუშაობდა თემაზე სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე რეზონანსული ვირუსის კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევების ზრდასთან ერთად მოსახლეობაში შიშის ფაქტორი იზრდება. რუსთაველებმა ვირუსისგან დასაცავად პირბადეების მომარაგება დაიწყეს. ქალაქის სააფთიაქო ფილიალებში პროდუქციის მარაგი ფაქტობრივად ამოწურულია. TV4-ის კამერებთან რუსთაველები ამბობენ, რომ პირბადეებზე მოთხოვნის გაზრდასთან ერთად სააფთიაქო ქსელის წარმომადგენლებმა ხელსაყრელი დრო შეარჩიეს და პროდუქციის ფასიც გაზარდეს. და რა სკეუნებიან მიზეს რატომ არ არისო? არ ვიცი, დეფიციტშია მეუნება. კი, მე ზოიქით მე ძელრუსთავში არსად არ არის საერთოდ პირბადეებია. რამდენ აფთიაქში? პესპეში ვიყავი და ავერში იქით. პირბადესთან დაკავშირებით კითხავ თუ იქით ხოთ არის თუ არა აფთიაქში? არ არის, არა. და არ შეიძლება თან გააძვირეს. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი მოსახლეობას ვირუსისგან თავდაცვის ღონისძიებების შესახებ აფრთხილებს. ცენტრის რეკომენდაციით მნიშვნელოვანია, რომ მოქალაქეებს პირბადის საჭიროების შესახებ სწორი ინფორმაცია ჰქონდეთ. კერძოდ, ჯანმრთელმა ადამიანმა ნიღაბი მხოლოდ დაინფიცირებულ პირთან მჭიდრო კონტაქტის შემთხვევაში უნდა ატაროს. არის ნამდვილად დეფიციტი შექმნილი, თან მსოფლიოში არის დეფიციტი შექმნილი, მინდა გითხრათ, არა მარტო ჩვენს ქვეყანაში. შეხვედრაზეც ვსაუბრობდი ზუსტად ამ თემაზე, რომ გაგებით ასე ვთქვათ და უფრო სწორად უნდა მოვეკიდოთ იმ სიტუაციას, შექმნილ სიტუაციას, არ არის საჭირო დიდი რაოდენობით მომარაგება ნიღბების და უფრო მეტიც, ჯანმრთელი ადამიანისთვის ნიღბით დაცვა ფაქტურად ვერ უზრუნველყოფს მინიმუმსაც კი ის ჩვეულებრივი სამედიცინო ნიღაბი, რომლებიც აფთიაქებში იყიდება და სამედიცინო ნიღბის სახელით არის ცნობილი. კორონავირუსთან ბრძოლის უნივერსალური მეთოდი არ არსებობს და თითოეულმა ქვეყანამ მისი რისკები საკუთარი კონტექსტიდან გამომდინარე უნდა შეაფასოს და შესაბამისად იმოქმედოს. ასეთია ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაცია, რაზეც საქართველოში რეაგირება რისკების მატებასთან ერთად დაიწყო. ქვეყანაში პანდემიური მზადყოფნის გაძლიერებული რეჟიმია გამოცხადებული. გავრცელდა რეკომენდაციები, როგორ უნდა დავიცვათ თავი კორონავირუსისაგან. ახალი კორონავირუსისგან თავის დასაცავად საჭიროა მიხვედ გრიპისა და სხვა რესპირაციული დაავადებების პრევენციის ზოგად რეკომენდაციებს. ხშირად დაიბანეთ ხელები საპნითა და წყლით არანაკლებ 20 წამის განმავლობაში, ან გამოიყენეთ სპირტის შემცველი ხსნარი. ნუ შეეხებით თვალებს, ცხვირსა და პირს დაუბანელი ხელით. მოერიდეთ მჭიდრო კონტაქტს დაავადებულ ადამიანთან. ხველისა და ცემინებისას აიფარეთ პირსა და ცხვირზე ერთჯერადი ცხვირსახოცი. გახსოვდეთ, ჯანმრთელმა ადამიანმა ნიღაბი უნდა ატაროს მხოლოდ დაინფიცირებულ პირთან მჭიდრო კონტაქტის შემთხვევაში. ჯანდაცვის სფეროს სპეციალისტების მტკიცებით ქვეყანაში პანიკის საფუძველი არ არსებობს. შემუშავებული რეკომენდაციის თანახმად პირბადეები კორონავირუსის შეჩერების პრევენციის ღონისძიებად არ განიხილება. ფაქტია, რომ ინფორმაციის ნაკლებობამ პირბადეებზე მოთხოვნა გაზარდა. დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე პროდუქციაზე გაზრდილი მოთხოვნა კი ფასებზე პირდაპირ პროპორციულად აისახა.